დავიწყოთ. მოგესალმებით. ერთი ორი სიტყვით რომ მოგვიყვეთ თქვენს უმშვენიერეს მანქანაზე, ერთ-ერთ გამორჩეულ მანქანაზე. მოგესალმებით კიდევ ერთხელ ბიჭებო. ეს მანქანა არის, ასე რომ ვთქვათ, სპეცზაკაზია რა. ბევრი გამოცდილი მრბოლელების აწყობილია. დისკები კონკრეტულად სპეცზაკაზით არის შერჩეული, ზომებით, განიერის, რავი, აბსოლუტურად ყველა დეტალი განსხვავებული აქვს გაკეთებული. ფერიც ნებისმიერი დეტალი 500 ხენზე არის აყვანილი რა. კი ბატონო. ჩვენი შტატების ფასი რა აქვს ამ მანქანას? ღირებულება. ჩემთვის შეუფასებელია ამ ეტაპზე რა. კი ბატონო. ძრავის მოცულობა რამდენი აქვს? ძრავის მოცულობა 3 და 7, მაგრამ უფრო გავაძლიერეთ, ეხლა კიდევ ვმუშაობთ მსგავს საკითხებზე რა. ჩემებიც ბიჭებიც ჩართული არიან ამ დეტალებზე კონკრეტულად. ალბათ ავალთ 5 და 0-ზე რა. კი ბატონო. მადლობა ძალიან დიდი. გაიხარე.